წყალტუბოში ალედური არჩევნებისთვის ემზადება. არჩევნები წყალტუბოში გუმბრის თემში გაიმართება. ადგილობრივების ნაწილმა უკვე იცის, რა არჩევანს გააკეთებს. ზოგი მათგანი კი თემში არსებულ პრობლემებზე საუბრობს. როგორც გაირკვა, სოფელში გზის გაკეთება მხოლოდ არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე დაიწყეს. სოფელში მთავარი პრობლემა კი უწყლოობაა. მოსახლეობის თქმით, მათი ერთადერთი იმედი ჭებია, რომლებიც უკვე დაშრობის პირასაა. და იმის იმედად, რომ ქართული ოცნების კანდიდატი ამ პრობლემას გადაჭრის, მისი პლაკატი ერთ-ერთ ჭაზეც კი გააკრეს. ეს გზდება დაიწყო 1-6 დღის უკან. და ეს გზა მოდის სასაფლაოდან, ზემოდან, ახლა თქვენ შეიძლება არ იცით ეს რა. სასაფლაოდან და შემაერთებელი გზა, მე რომელიც დარჩა კუთხიდან, აგერ არის რა ჩაბლობი არის ახლა ჩვენთან, იმ ჩაბლობიდან ამოუყევით და მოუყობით და მუშაობთ ჩვენი ხელით და მარჯვენით. გზის მეორე მხარე მეორე იმაში არის განკუთვნილი. გნადა, ჩვენ ახლა ბატარეა მიეგენ ვეძროს. ეგ არო დაჩრვე წყალი. ეგ ვარ ხოლმე ჯანგიანბაგი. წყალს ვედავს ადამიანი ახლა. ის არ ეცხად იყენებენ იმას და თვითნებურად ამეიყვანენ ჩვენი ხალხმა ტრუბები და გავაკეთეთ და მეტი დამოგახსნა. სტოლბები არ ვარ გაგიდო დენი სტოლბები ხედავ. ეგ არ უღეთ. ლავის მე რომელს ხავსულა მას გმოვარჯებე ჩემზე სულ ერთია მაგრამ გზაიდანი გააკეთოსკენ ხალხს მიხედოსკენ. ეგია მთავარი. ძებს აკეთებენ, გაზი შემოიყვანენ და რა ვიცი, ასეთ კეთილმ ეს აკეთებენ რაღაც რაღაცებს, ალბათ უკვე მოემატებენ რაღაცას, ისე ხარ იქნება. ქართული ოცნება დავამე მგონი, რა ვიცი. რა არჩევნები, რა თქმინდა, არც დეპუტატი მინდა, არც არაფერი, არავინ არ აკეთებს არაფერს. რა სირჩევენ, ვერ გავიგე მე. ხალხმა ხო უნდა მიიღოს რაღაცა შეღავათი იმ არჩევნებიდან. ი დეპუტატი უნდა მოგვეხმაროს რაღაცაში. არ გვეხმარება კაციშვილი. აი, ასე თქო, ვინ გაიმარჯვებს? სავარაუდოდ ალერსიებს ეს. არ ვიცი, შვილო, ვინ გაიმარჯვებს და როგორც უნდა თმაგენს, ისე აკეთებენ და ხალხს არ უყურებენ და გვეგონა რაღაცა ხალხისთვის იქნებოდა საშველი, არ რაფერი არ გავკეთა ხალხისთვის. მაგენის იგი ვიყავით მე და ჩემი ოჯახი. ჩემი შვილიშვილები იგი მაშინ მუშაობდა, იქანე აქტივისტები იყვნენ. ხელფასიც არ მისცენ, ხელფასი. მე ამას ვაძებ. საური ქაშიკაცის. პრობლემები გვაქვს, უმუშევრობა, დაბალი პენსიები, წამლებსი არ ყოფნის. წამლები რო შევიძინოთ, იმაზე არ ყოფნის და საჭმელი რა გავაკეთოთ, რა ვჯამოთ? ევროპულ საქართველოში წინა საარჩევნო პერიოდში გამოვლენილ სხვადასხვა დარღვევებზე საუბრობენ. ხელისუფლებას ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაში ადანაშაულებენ და მიაჩნიათ, რომ გამარჯვებული მათი კანდიდატი გახდება. მოვიდნენ არჩევნებზე, იმიტომ რომ ჩვენი ახლა რაც გვაქვს ჩვენში და გამოკითხები, ჩვენ ლიდერობთ და ალბათ ბოლომდე ვიქნებით გამარჯვებული, მაგრამ მოგესწრებათ, ეს სისტემა არის, სადაც 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნები ორივე ტური წააგო ხელისუფლებამ. აქედან გამომდინარე, კი მართალია, მაქსიმალური მობილიზება აქვს გაკეთებული, მაგრამ ხალხი მაინც სწორ არჩევანს გააკეთებს. წინა საარჩევნო პერიოდში იყო ადგილი ქონდა პლაკატების ჩამოხევას, იყენებინა ადმინისტრაციულ რესურსს, იყო ხალხის დაშინება, რომ არ გამოსულიყო შესახვედრად და იყო რამოდენიმე კიდე დარღვევა. კარდაგარ გვაქვს მოვლილი ჩვენი თემის მოსახლეობა, ვიცი ხალხის განწყობა და გელოდები 19 მაისს და ერთად აღნიშნოთ გამარჯვება 19-ში საღამოს. ოპოზიციის ბრალდებებს ხელისუფლებაში პასუხობენ და წინა საარჩევნო გარემოს აფასებენ. წყალდუბოს მაჟორიტარი დეპუტატი ცოტნე ზურაბიანი ბრალდებებს ბრალდებებით პასუხობს. ოპოზიციის მხრიდან აქვს ადგილი თავიანთი კანდიდატის საარჩევნო პლაკატების განთავსებას ისეთ ადგილებში, მაგალითად როგორიც არის საგზაო ნიშნები და ასე შემდგომ, სადაც არ არის განკუთვნილი, რა თქმა უნდა, სივრცეები წინა საარჩევნო კამპანიების განთავსებისთვის. ამ მსგავს დარღვევებს აქვს ადგილი ოპოზიციის მხრიდან. საერთო ჯამში მდგომარეობა არის ძალიან სტაბილური და მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიცია ძალიან ცდილობს, თქვათ, რაღაცა შეცდომებზე, დარღვევებზე ისაუბროს, დღემდე ერთი ფაქტიც მსგავსი დარღვევებისა არ არსებობს და არავის არ დაუფიქსირებია. ადმინისტრაციული რესურსის
თუ რომელიმე თანამშრომელი არის წინასაარჩევნო კამპანიის პროცესში ჩართული, მათ აქვთ ჩემი ინფორმაციით შვებულებები დაწერილი, ეს ხდება რა თქმა უნდა მათი სურვილით და იმ განწყობით, რომელიც მათ აქვთ. ამის იქით რაიმე კონკრეტული თქვათ ფაქტი არც ოპოზიციის მხრიდან არ მახსენდება, რომ ყოფილიყო. არჩევნებამდე 4 დღე დარჩა. წელს ხმის ელექტრონული დათვლის საპილოტო პროექტი წყალტუბოსა და ტკიბულში განხორციელდება. შეგახსენებთ, რომ აღნიშნული ელექტრონული ტექნოლოგიების საარჩევნო პროცესში გამოყენების პროექტი ცესკოს მიერ პირველად 2018 წელს შუალედურ არჩევნებზე ცაიშის თემის სამ საარჩევნო უბანზე განხორციელდა. მარიამ კუხიანიძე, ტელეკომპანია მეგატივისათვის.